სახელი გლეხების მოსავალი ქართულ პირობებში შეინახება. რეგიონში უკვე აშენებულია თანამედროვე სტანდარტის სპეციალური საშრობი, სადაც ფერმერებს ჰიბრიდული სიმინდის დაბინავება შეუძლიათ. ბოლო 2 წლის განმავლობაში ლაგოდეხის საცავში 100,000 ტონამდე სიმინდია მოთავსებული. სახელების სიმინდის ბოლო მოსავალს იღებენ. ლაგოდეხში წელს ამ კულტურის განსაკუთრებით დიდი ოდენობა მოვიდა. გლეხებს მოსავალი სპეციალურ საშრობებში გადააქვთ. იმის გამო, რომ სახლის პირობებში გამშრალი ჰიბრიდული სიმინდი ხარისხს კარგავს, ამჯობინებენ, რომ გაყიდვამდე მარცვლეული ქართულ პირობებში შეინახონ. შემოდგომაზე ხშირ შემთხვევაში იყო მაღალ პროცენტიანი ტენიანების და ვიჭი და მისი გაშრობა და ძალიან შრომატევად გიუგების ტაროზე ტაროჩო გაგვეშრო და დაგვიყარა კონდიციონერი რომ კლიენტს აიღო და გაგვიყიდა. ეხლა იმდენი სამუშაო ჩამოსილდა ხალხს რომ კმაყოფილება კმაყოფილი ვარ მოსავალი მოვიდა და კარგი არის თანამედროვე ტექნიკით მოყვანილია. ადრე იყო სულ თვალება მაგაზე რომ შესანახი ადგილები არ ქონდათ. წელსი პაკეტი საშრობი სიმინდის უხუმოსავლის გამო ლაგოდეხში საშრობში დიდი რიგები დგას. გლეხების უმრავლესობას ატვირთული მანქანებით ლოდინი ზოგ შემთხვევაში რამდენიმე საათის განმავლობაში უწევს, თუმცა 2 დღეში 100,000-მდე ტონა სიმინდის დაბინავება უკვე მოახერხეს. აქამდე ვაწყდებოდი ძალიან დიდ წინააღმდეგობას შენახვა დაბინავების პროცესში, მაგრამ დღესდღეობით ეს პრობლემა მოგვახსნა ცენტრის მომსახურებით. თანამედროვე სტანდარტების სიმინდის საშრობში ყოველდღიურად ტონობით სიმინდი მიაქვთ. ყველა მათგანი ადგილზე მკაცრ ლაბორატორიულ შემოწმებას გადის. მოსავალი სპეციალურ შესანახში მოთავსებამდე შრობის პროცესსაც გადის. აქ დამუშავებული სიმინდი კი ხარისხს არ კარგავს. სულ მზადყოფნაში ვართ იმისთვის, რომ მივიღოთ სიმინდის მოსავალი როგორც მარცვლით, ასევე ტაროთი. ჩვენთან გაივლის სულ ტექნოლოგიურ ციკლს იმისთვის, რომ მივიდეს საერთაშორისო სტანდარტებამდე. კახეთის მხარეში ჯაჯილობით ერთი სიმინდის საშრობია, სადაც ფერმერები მოსავლის შენახვა შეძლებენ. არგენტინელი სპეციალისტების დახმარებით საშრობი თანამედროვე ტექნოლოგიით აღჭურვეს. სიმინდის შენახვა გრძელვადიანი პერიოდის განმავლობაში შესაძლებელი. არგენტინიდან ჩამოვედით და გვინდა რომ ქართულ სპეციალისტებს გამოცდილება გავუზიაროთ. ფიქრობ, საქართველოსთვის კარგი მომენტია თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენება. ეს შესაძლებლობას მისცემს მარცვლეული დიდი ხნით შეინახონ და მაშინ გაყიდონ, როცა მოესწრებათ. ამერიკული სიმინდის უხმოსავლელობა დღეს თბილისში საპარლამენტო ბიუროს ხდომაზე ერთ-ერთი მთავარი საკითხი იყო. ლაგოდეხში კი სიმინდის შაბარების პროცესს სოფლის მეურნეობის მინისტრი ადგილზე ეცნობოდა. ბაკურ კვეზერელი მარცვლეულის საშრობში ადგილობრივ გლეხებსაც შეხვდა. ეს არის ახალაშენებული ქარხნები, რომელსაც წარმატებულად იყო გასვლელი ჩვენ მოსავალზე, თუმცა მოსავალი არის ბევრად მეტი და შესაბამისად არის გარკვეული შეფერხებები, ისე ჩვენ ბოდიში მოუხადეთ აგერ რიგში მდგომ ფერმერებს და ჩვენ აუცილებლად აღვახეთ ამას მომავალისთვის, დავამატეთ ქარხნებს საქართველოს სხვა რეგიონებში. 100,000 ტონაზე მეტი სიმინდი გავა ექსპორტზე ჩვენი ქვეყნიდან, რომელიც მოუტანს მილიონობით ლარ შემოსავალს იმ ადამიანებს, ვინც ამ სფეროში არიან დასაქმებული, შეიქმნა 10,000-ზე მეტი ახალი სამუშაოები და ახალი შემოსავლის წყარო. ახალ საწყობში 1000-ობით ტონა მარცვლეულის შენახვაა შესაძლებელი. მომავალ წელს სიმინდის უფრო დიდ მოსავალს ელოდებიან, ამიტომაც საწყობს კიდევ უფრო გააფართოვებენ.